ესე იგი, აი რთული შემთხვევა, ეხა კარგად არის უკვე. მოვიდა თაბრუსხვევით, კოორდინაცია ერღვეოდა, ტკივილები, ღამეთ ძლივს იძინებდა, იმიტომ ტკიოდა, კისერი, თავი. კიდე რა იყო? ანუ ამის მიზეზი იყო ეგ სპაზმები. თავის არეში, რომელიც აწებოდა არტერიას, ხერხემლის არტერიას, აი აქ კეფაში ზოგის ტვინის და თავის ტვინის გადამის უბანი, სადაც გამოდის ცდომილი ნერვი და სხვა ნერვები, რომელიც პასუხისმგებელია ქვედა ნაწილს, როცა ზეწოლა მიდის, უკვე აქ მომრავი პრობლემა ჩნდება. დანარჩენი ირღვა ფაქტობრივად მთელი ორგანიზმის კოორდინაცია და მუშაობა. ამიტომ ამ ეტაპზე უკვე ეს რომ მოიხსნა ბევრად ჩაგმთავრებია კურნალობა 4-5 სეანსი, 5 სეანსი უფრო. ნუ ეს ძირითადი ჩივლები რაც ზევით ჩამოთვალე მოეხსნა, ეხლა ნარჩენი ისენი აქვს, რომელიც უკვე იმაზეც მუშაობას ვცდილობ, რომ ბოლომდე გავიდეს. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. კაი, გავაგრძელებ ხა მუშაობას.